დღეს თქვენ შეიტყობთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისის საქმიანობების შესახებ, რომლის ფარგლებშიც განხორციელდა აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრის დაკვირვება 24 საათის განმავლობაში 2008 წლის კონფლიქტის წლისთავთან დაკავშირებით. მაყურებელს გავაცნობ დროებითი ხელმძღვანელი ჟერარ ფიშერის ინტერვიუს, ასევე შევეხებით გაერთიანებული სამეფოს ელჩის ალექსანდრა ჰოლის ზუგდიდის საველე ოფისში ვიზიტს. გაგაცნობთ ზუგდიდის საველე ოფისის 32 საინფორმაციო შეხვედრის შედეგებს. გავესაუბრებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ყოფილ მონიტორს ზურაბ ჯავახიშვილს, რომელიც ჩაატარებს საკუთარი წიგნის პასუხისმგებლობის არეალი პრეზენტაციას. ვისაუბრებთ ასევე მარიამ ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულის შესახებ. ამჯერად ჩვენ შევუერთდებით ზუგდიდის საველე ოფისის როგორც დღის, ასევე ღამის საპატრულო ჯგუფს. 2008 წლის შეიარაღებული კონფლიქტის წლისთავთან დაკავშირებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ გაზარდა ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ პატრულირების რაოდენობა. ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის ნდობის აღმდგენი ჯგუფის მიერ პირველი გასვლა დილით ხორციელდება და როგორც ხედავთ, ძლიერი წვიმა არ აფერხებს რუტინული საპატრულო ჯგუფის ძირითად ამოწანას. დაკვირვება აწარმოოს ზუგდიდის საველე ოფისის პასუხისმგებლობის არეალში არსებულ ვითარებაზე, კერძოდ განმუხულში შავი ზღვიდან სამხრეთ-დასავლეთ სექტორი ენგურის კაშხლამდე ჩრდილო-აღმოსავლეთ სექტორი. პირველი საპატრულო გასვლა ჩატარდა ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის სამხრეთ-დასავლეთ სექტორში კარიტას მიერ, რომელიც გაესაუბრა საქართველოს საგანგებო დავალებათა სამმართველოს მორიგე ოფიცერს, რომელიც საგუშაგოს მეთაურობს. პატრულირებისას ჯგუფის წარმომადგენლები დააკვირდნენ მდინარე ენგურის შესართავს ანაკლიასა და განმუხულში, სადაც წყალდიდობები დაფიქსირდა. მეორე საპატრულო ჯგუფი, რომელსაც ჩვენ შევუერთდით, ღამის პატრულია, რომელსაც ლიდერობს რაინერ სტეფანი, პოლიციის ოფიცერი გერმანიიდან. გასვლამდე საპატრულო ჯგუფის ლიდერი ბრიფინგს უტარებს საპატრულო ჯგუფის ყველა წევრს, მათი ამოცანებისა და უსაფრთხოების ზომების შესახებ. ზუგდიდის საველე ოფისის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი ჯულიო სავინა ესაუბრება საპატრულო ჯგუფის ლიდერს რაინერ სტეფანსა და ამავე ჯგუფის წევრს ნიკ ბაროუს. ჩვენი საპატრულო გასვლა ნაშუა დღეს დავიწყოთ. ზუგდიდის საველე ოფისი ახორციელებს არა მარტო დღის, არამედ ღამის პატრულირებასაც ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ ზუგდიდის საველე ოფისის პასუხისმგებლობის არეალის ფარგლებში. დღეს ჩვენ ვიმოძრავეთ პასუხისმგებლობის არეალის ყველა სექტორში, ჩრდილო-აღმოსავლეთიდან სამხრეთ-დასავლეთამდე, სოფელი რუხიდან ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ მდებარე სოფელ შამგონასა და ხურჩამდე. პატრულირება გაგრძელდება გვიან ღამემდე, შემდეგ კი მორიგი საპატრულო ჯგუფი გააგრძელებს მუშაობას დილამდე. ჩვენი ამოცანაა გაუწიოთ დაკვირვება ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გასწვრივ არსებულ ვითარებას. განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ უსაფრთხოების ვითარებას სამხედრო დაპირისპირების მეხუთე წლისთავთან დაკავშირებით. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საპატრულო ჯგუფების არსებობა ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლების გასწვრივ მნიშვნელოვნად ამცირებს პროვოკაციულ ქმედებებს. ჩვენი ამოცანაა გავესაუბროთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, განსაკუთრებით საქართველოს პოლიციას, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, მიმომსვლელებს და გავიგოთ მათი შეხედულება უსაფრთხოების ვითარებაზე. ჯულიო სავინა ესაუბრება ნიკს მისიებში მუშაობის დიდი გამოცდილების მქონე მონიტორს გაერთიანებული სამეფოდან. ნიკ, როგორია თქვენთვის ღამე პატრულირება, როდესაც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანქანის მართვა გიწევთ? ღამის განმავლობაში უფრო მეტად საფრთხილე გმართებს, რადგანაც ხილვადება არ არის ისეთივე კარგი, როგორც დღისით. ჩვენი გადაადგილების სისწრაფე უფრო შემცირებულია და ასევე მნიშვნელოვანია უზრუნველყოფთ ჩვენი ყოფნა ადგილზე, იმისათვის, რომ ყველამ დაგვინახოს. მხედველობაში უნდა ვიქონიოთ, რომ ძალიან ბევრი რქოსანი პირუტყვი და ცხოველია გზაზე ღამის განმავლობაში. აქედან გამომდინარე გვიწევს მანქანაც შესაბამისად ვმართოთ. ასევე აქ ხალხი ცხოვრობს. ვესმის, რომ ზოგიერთი მათგანი შეიძლება ცოტათი ნასვამი იყოს. სწორედ ამიტომ ღამის განმავლობაში უფრო მეტი ყურადღება ვმართებს. რაინერ, ახლა რას ახედებთ? მასამდე რაც გავესაუბრეთ საქართველოს საგანგებო დავალებათა სამმართველოს წარმომადგენელს, ჩვენ შევალთ კაფე-ბარში და გავესაუბრებით მომხმარებელსა და მიმომსვლელებს ხურჩის ტერიტორიაზე არსებული უსაფრთხოებისა და გადაადგილების თავისუფლების შესახებ ინფორმაციის მოპოვების მიზნით, რომელიც მდებარეობს ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლთან ახლოს, რადგანაც აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებამ გადასასვლელზე ახალი გამშვები პუნქტი გახსნა. რაინერ, როგორია განხორციელებული დაკვირვების შედეგები? სადამკვირვებლო პატრულირება წარმატებული იყო, ინციდენტს ადგილი არ ჰქონია. აფხაზეთის მხრიდან ცხელი ხაზის სატელეფონო ზარი არ გააქტიურებულა ჩვენი პატრულირების განმავლობაში. ახლა ვბრუნდებით ზუგდიდის საველე ოფისში, სადაც მორიგი საპატრულო ჯგუფი დაიწყებს მოძრაობას ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის მიმართულებით და გააგრძელებს დაკისრებული მოვალეობის განხორციელებას.
ზუგდიდის საველე ოფისის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი ჯულიო სავინა მადლობას უხდის რაინერს და ბრუნდება ზუგდიდის საველე ოფისში, სადაც მორიგი საპატრულო ჯგუფის ლიდერი ბრიფინგს უტარებს ჯგუფის წევრებს გასვლამდე, რომელთა პატრულირებას მთელი ღამის განმავლობაში გასტანს ხვალდილამდე, როდესაც უკვე მორიგი პატრული გააგრძელებს მათ საქმიანობებს. რა ღონისძიებები და საქმიანობები განხორციელდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ 2013 წლის აგვისტოს თვეში. აგვისტოს პირველ კვირას Common Space-ის სპეციალურმა კორესპონდენტმა ჯოზეფ დურსომ ინტერვიუ ჩამოართვა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის დროებით უფროს ჟერარ ფიშერს მისიის სათავო ოფისში, თბილისში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საქმიანობის შესახებ მეტი ინფორმაციის მოპოვების მიზნით. მინდა ოდიშის მაყურებლებს შევთავაზო წაიკითხონ მისიის დროებითი უფროსის ინტერვიუ, რომელიც 8 აგვისტოს გამოქვეყნდა და ასევე ხელმისაწვდომია ჩვენს ვებგვერდზე. სტატიის სახელწოდებაა კალამი ერთადერთი იარაღია, რომელიც გვჭირდება. ინტერვიუში ნახსენებია საინტერესო დეტალები, რომელიც ეხება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანდატს, სოჭის ოლიმპიურ თამაშებს და რიგ გადაწყვეტილებებს. სხვა რა ღონისძიებები განახორციელა ზუგდიდის საველე ოფისმა აგვისტოს თვეში. აგვისტოს თვის დასაწყისში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისის ადამიანის უსაფრთხოების ჯგუფი და პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი მიწვეულები იყვნენ ურბანული ხელოვნების ფესტივალზე, რომელიც ჩატარდა მესტიაში, სვანეთში 3 და 4 აგვისტოს. ღონისძიება ორგანიზებული იყო ინტერნიუსის საქართველოსა და შემდეგი მხატვრების მიერ. თამარ ბოკოჩავა, სოციალური ფოტოგრაფიის კავკასიის ფონდის წარმომადგენელი, ნინი ფალავანდიშვილი, დეო ეარი და რიჩარდ რეინოლდი, გვერილა გარდენი. ღონისძიებას მხარს უჭერდა მესტიის გამგეობა და საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრო. ღონისძიება წარმოადგენდა პლასმასის ნარჩენების შემცირებასა და ნაგავსაღრელების გახსნის შესაძლებლობის არაპირდაპირ პროპაგანდას. პირველი აქტივობა მოიცავდა სკოლის მოსწავლეების, მოსახლეობის ხელისუფლების წარმომადგენლების ინტეგრირებას მესტიის დაბინძურებული ადგილების გასუფთავების ღონისძიებაში. ღონისძიების მიზანი იყო წარმოჩენილიყო გარემოს დაცვის საუკეთესო მაგალითი. მასში მონაწილეობა მიიღო 30 მოხალისისგან შემდგარმა ჯგუფმა, მათ შორის იყვნენ ზუგდიდის საველე ოფისის 5 წევრი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მოქალაქეები, რომელთაც ერთობლივი ძალისხმევით სხვადასხვა სახის ნარჩენებით დანაგვიანებულან მთის მდინარეს დაუბრუნეს თავდაპირველი ღირსება. ნაშრომად ზუგდიდის საველე ოფისის ადამიანის უსაფრთხოების ჯგუფი დაესწრო ფოლკლორულ კონცერტს, რომელიც ჩატარდა მესტიის ახლად რეაბილიტირებული მუზეუმის გახსნასთან დაკავშირებით. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ საქართველოს კულტურის მინისტრი ბატონი გურამ ოდეშარია, სასჯელ აღსრულების მინისტრი ბატონი სოზარ სუბარი, საქართველოს მუზეუმის დირექტორი ბატონი დავით თორთქიფანიძე და მისი თანამშრომელი რუსუდან ჯაფარიძე. ურბანული ხელოვნების ფესტივალი Art Active არის ამ სახის პირველი ფესტივალი, რომელიც ტარდება საქართველოს რეგიონებში და წარმოადგენს ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ნაწილს. პროექტი ინსპირირებულია ევროკავშირის ბევრი ქვეყნის მიერ და მოიცავს ზოგადად საზოგადოების და განსაკუთრებით ახალგაზრდობის ჩართულობას. მეორე ღონისძიება ჩატარდა კვირას 4 აგვისტოს მესტიის ცენტრალურ მოედანზე, სადაც სკოლის მოსწავლეები ხატავდნენ, ხსოვნდნენ და თავიანთ დამუშავებებსა და ნათარგებს წერდნენ. ეს ყველაფერი დაკავშირებული იყო გარემოს უსაფრთხოებასა და სისუფთავესთან. სკოლის მოსწავლეებმა ასევე დარგეს ხეები მესტიის გამგეობის წინ მდებარე საზოგადოებრივ ბაღში. ზუგდიდის საველე ოფისის წევრები აკვირდებოდნენ ევროკავშირის დელეგაციის კუთვნილ მინი ავტობუსს, სადაც წარმომადგენლები უტარებდნენ პრეზენტაციას ადგილობრივ მოსახლეობას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ევროკავშირის შესახებ. დამკვირვებლები გაესაუბრნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, მოქალაქეებს, ტურისტებსა და სკოლის მოსწავლეებს, რომელთაც აუხსნეს თუ რას საქმიანობს ორგანიზაცია. მონაწილეები დაჯილდოვდნენ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საჩუქრებით, რამაც ენთუზიაზმით სავსე ატმოსფერო შექმნა. 18 აგვისტოს ზუგდიდის საველე ოფისის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი გაესაუბრა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ყოფილ მონიტორს სურაბ ჯავახიშვილს ლიტვიდან მისი წიგნის პასუხისმგებლობის არეალის პრეზენტაციასთან დაკავშირებით, რომელიც მან მიუძღვნა საზღვარგარეთ მყოფ მისიების წევრებს. ავტორს მიაჩნია, რომ ყველა მისიის წევრი უნდა ეპყრობოდეს პასუხისმგებლობის არეალს, როგორც თავიანთი გულის ერთ კუნძულს. წიგნი გადაითარგმნება ქართულ ენაზე და გაიყიდება. რეალიზაციის შედეგად შემოსული თანხა მოხმარდება იძულებით გადაადგილებულ პირებს. მე რა თქმა უნდა, არ მინდა მოგიყვეს შინაგს, იმიტომ რომ მაქვს იმედი, რომ ქართულ ენაზეც დაიბეჭდება ეს წიგნი და ყველა დაინტერესებული ადამიანი წაიკითხავს მას. ლიტვურ ენაზე ეს იყო საკმაოდ პოპულარული 2009 წელს გამოვიდა ეს წიგნი და მაღაზიებში უკვე საბედნიეროდ არ არის. This again thanks here in Surabaya. 20 აგვისტოს საქართველოში გაერთიანებული სამეფოს ელჩი მისი აღმატებულება ალექსანდრა ჰოლი ესტუმრა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისს, სადაც მას ჩაუტარდა ბრიფინგი მისიის ისტორიის, მანდატისა და სტრუქტურის შესახებ საველე ოფისის უფროსის
გაბრიელ ვან ჰორნის მიერ, რომელმაც დახვედრა მოუწყო ბრიტანელ დიპლომატს და აღნიშნა ევროკავშირის წევრი ქვეყნების მნიშვნელობა მისიის მხარდაჭერისათვის. ბრიფინგის შემდეგ ბრიტანელი დიპლომატი შეუერთდა ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის საპატრულო ჯგუფს, რომლებმაც დიპლომატი მიიყვანეს 2013 წლის მაისში აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ გახსნილ ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის გადასასვლელ პუნქტამდე. დიპლომატმა განსაკუთრებული ინტერესი გამოხატა ახალი გადასასვლელი პუნქტების გახსნასა და ბოლოდროინდელ დაკავებებთან დაკავშირებით. 29 აგვისტოს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისმა 32 საინფორმაციო შეხვედრას უმასპინძლა, სადაც თავს იყრის სამეგრელო ზემოსვანეთში მოქმედი 25-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. კომპლექტის შედეგად დაზარალებული ქალების უსაფრთხოების საკითხი და გაეროს უსაფრთხოების საბჭოს 1325 რეზოლუციის საქართველოს ეროვნული სამოქმედო გეგმის განხორციელება დღის წესრიგის მთავარ თემას წარმოადგენდა. მონაწილეებმა განიხილეს შემდეგი საკითხები: ჩართულობა, ქალთა ჩართულობა კონფლიქტის პრევენციისა და მოგვარების პროცესში გადაწყვეტილების მიღების დონეზე. პრევენცია, ქალთა საჭიროების გათვალისწინება კონფლიქტის პრევენციის საქმეში, ქალთა მიმართ ძალადობის, მათ შორის სექსუალური და გენდერული ძალადობის აღმოფხვრა. დაცვა, კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ ქალთა უფლებების, მათ შორის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და ეკონომიკური უსაფრთხოების უფლებათა დაცვა, ასევე მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობა, დახმარება და რეაბილიტაცია. კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ ქალთა რეაბილიტაციის ხელშეწყობა კონფლიქტურ და პოსტკონფლიქტურ სიტუაციაში. მონაწილეებმა მადლობა გადაუხადეს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისს ამ მნიშვნელოვანი საკითხების განხილვისათვის. 33 საინფორმაციო შეხვედრა გაიმართება 15 ოქტომბერს. გარდა ზემოთ ხსენებული რუტინული საქმიანობებისა, ზუგდიდის საველე ოფისის დამკვირვებლები და ადგილობრივი თანამშრომლები ძალიან კმაყოფილები არიან პირველადი სამედიცინო დახმარების კურსით, რომელიც ჩატარდა მედიკლაბ ჯორჯიას წარმომადგენელი პროფესიონალი ექიმის ზურაბ შავერდაშვილის მიერ. როგორც ზურაბმა ხაზი გაუსვა, აღნიშნული კურსი მოიცავს მხოლოდ პირველად გადაუდებელ დახმარებას, რომელიც შეიძლება ჩაუტარდეს დაზარალებულს ან ავადმყოფს პროფესიონალი მედპერსონალის მოშლამ. პირველადი დახმარების პროტოკოლის ოქროს წესია მაშველისა და დაზარალებულის უსაფრთხოების დაცვა, ტრავმის ხასიათის დადგენა და დახმარების დაუყოვნებლივ გამოძახება. ამის შემდეგ მაშველს უნდა შეეძლოს უგონო მდგომარეობაში მყოფი პაციენტისთვის დახმარების აღმოჩენა პირველადი დახმარების ძირითადი პრინციპის, სასუნთქი გზები, სუნთქვა და სისხლის მიმოქცევა გამოყენებით. აღნიშნული პრინციპი გულისხმობს დაზარალებულის შესახებ მეტი ინფორმაციის მიღებას, რის საფუძველზეც მაშველი გადაწყვეტს საჭიროა თუ არა გულფილტვის რეანიმაციის პროცედურის ჩატარება, რომელიც თავის მხრივ მოიცავს გულმკერდის კომპრესიას, 30 დაწოლასა და 2 ჩასაგდას, რათა ორგანიზმს მიეწოდოს სასიცოცხლოდ აუცილებელი სისხლი და ჟანგბადი. მედიკლაბ ჯორჯიას კურსი ასევე მოიცავდა სწავლებას სისხლდენის, მოტეხილობის შემთხვევების, დროს მოქმედებისა და სასუნთქ გზებში უცხო სხეულის მოხვედრისას ჰეიმხელის მეთოდის გამოყენების შესახებ. დასასრულს ზურაბ შავერდაშვილმა განმარტა იმ ტრავმის კომპლექტში შემავალი ნივთების დანიშნულება, რომელთაც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანქანები აქტიური საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილებისას. კურსი კმაყოფილები იყვნენ როგორც დამკვირვებლები, ასევე ადგილობრივი თანამშრომლები და სურვილი გამოთქვეს გაევლოთ უფრო მოცულობითი კურსი გადაუდებელი სამედიცინო დახმარების. გაგვაცანით პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების სამომავლო გეგმები. გეგმავთ განვაგრძოთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასა და დამკვირვებლებზე, ასევე ყოველდღიური საქმიანობების შესახებ ინფორმაციის გაშუქება. სატელევიზიო შოუ არის ჩვენი საქმიანობის ნაწილი. მისი საშუალებით ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებას მივაწოდოთ საჯარო და გამჭვირვალე ინფორმაცია. გეგმავთ განვაახლოთ რადიო ოდისზე გადაცემების გაშუქება, სადაც შემოგთავაზებთ ევროპულ მუსიკასა და ინფორმაციას საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის შესახებ. მაყურებლისთვის მეტი გამჭვირვალობის შეთავაზების მიზნით შესაძლებელია საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საქმიანობების თვალყურის დევნება ვებგვერდზე და სოციალურ ქსელში.